მერებისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების ასევე პროპორციული სიის წარდგენა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს დასრულდა. როგორც გორის 32 საოლქო საარჩევნო კომისიაში ამბობენ, ვადა 18 საათზე ამოიწურა. ცესკოს ადგილობრივ წარმომადგენლობაში დეტალურად განმარტავენ იმ პროცედურებს, რაც საარჩევნო პროცესებს უკავშირდება. 2025 წლის 4 ოქტომბრის მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნებისთვის დღეს 4 სექტემბერს 18 საათზე ამოიწურა ვადა სუბიექტებისთვის, რომ წარედგინათ როგორც პარტიული სიები, ასევე მაჟორიტარობის კანდიდატები და ასევე მერობის კანდიდატები. ამის შემდეგ შესაბამისი საოლქო საარჩევნო კომისიები და ჩვენს შემთხვევაში ნომერ 32 გორის საოლქო საარჩევნო კომისია მიიღებს აღნიშნულ დოკუმენტაციას, თუ რომელიმე დოკუმენტი იქნება, რომელიმე დოკუმენტში აღმოჩნდება ხარვეზი, ჩვენ დაუდგენთ ხარვეზს. ხარვეზის აღმოფხრის შემთხვევაში, შესაბამისი ვადების გასვლის შემდეგ უკვე გატარდებიან რეგისტრაციაში და ჩვენთან უკვე ოფიციალურად იქნებიან წარდგენილები როგორც მერობის, ასევე მაჟორიტარობის კანდიდატები.